ან განცხადება რო არ აქვს დაწერილი გუშინ შეიძლება ნახეთ ბატონი ტუღუშის განცხადება მან თქვა რომ მესაჯერო განცხადება გავაკეთე და ეს საკმენსია უცხელდება ინფორმაცია თითქოს ნუ სადღაც ერთი თვით თვენახევრი შეიძლება გადაიდოს ახალი სახალხო დამცველის არჩევის პროცედურა არა ნამდვილად არ ვეცი რა მოხდება იმიტომ რომ გუშინ ჯერ კიდე პარლამენტის წევრი ვიყავი და ეს უკვე რეალურად არის ძალიანელი ჩემი კანდიდატურა და ეს გაარჩევები ხა ჩემგან არ იქნება სწორი ამ თემაზე კომენტარების გაკეთება. ალბათ ჯობია ხაბაროდ გაბესილია სადმე ეს კომიტეტი და სხვა.